Молодини спектакли схеулиса да жести сенит са реабилитацио центро орионис 18 წელს ზემოთ ბენეფიციარებისთვის პირველი წარმოდგენა იყო, რომელიც დიდ სცენაზე შიშიმო პირებმა, მშობლებმა, პედაგოგებმა და საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ერთობლივი ძალისხმევით წარმოადგინეს. Ოცდახუთწუთიანი წარმოდგენის შექმნის იდეის ავტორი ცენტრის კოორდინატორი გულია ჭუმბაძია, რომელიც ასევე სცენარის ავტორიცაა. სპექტაკლი დადგა და მუსიკალურად გააფორმა დოდო მერკვილიშვილმა. Ძალიან ნერვიულობდი, ვიდრე სპექტაკლი დაიწყებოდა და მეგონა, რომ აი რაღაცას დავაკლებდი ამ სპექტაკლს, მაგრამ შესანიშნავად ჩატარდა. Კმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, პუბლიკის ასე ვთქვათ, ემოციები ამაზე მეტყველებს და საინტერესო ის არის, რომ ეს არის პირველი პრემიერა, პირველი გამოსვლა ამ პირების ამ სცენაზე და არტ თერაპია, ეს არის მათი მასოცხლებელი ძალა და ამიტომაც მე კმაყოფილი ვარ და ყოველ შემთხვევაში მოვახდინეთ ნათლობა ბენეფიციარების. Როგორც ცენტრის კოორდინატორმა გვითხრა, ბენეფიციერთა სასცენო დებიუტმა გაამართლა. შეიძლება ჩაიარა ჩემს სპექტაკლმა, მონაწილეობს ძაღლის ლორს და კიდე მუსიკის მუსიკოსები. უკრავ დოლზე და მღერი. ძალიან წარმატებით ჩაიარა და მინდა რაც უფრო მეც ჩავატარებ, თვით უფრო უკეთესია, რომ მეც გამოსილოს მივიღებ სცენაზე. დიდი მადლობა ჩვენ მთავარ კონდიდატორს გულია ჭუმბაძეს. Მე ვითამაში მეზოვის როლი, ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი სცენის სპექტაკლით. იმედია, რომ აწი და აწი კიდევ უფრო მეტი ჩატარდება და უფრო უკეთესი იქნება დღევანდელი და აწინდელი რეპეტიციები და კონცერტ სპექტაკლები. მე დღეს ვარ უბედნიერესი ადამიანი, გახარებული იმით, რომ აი ეს სპექტაკლი შედგა ამ ბავშვებთან ერთად. ეს არის ძალიან დიდი და ლამაზი მიღწევა ჩვენთვის, ბავშვებისთვის, ცენტრისთვის და მე ვთამაშობ აქ მთავარ როლს. Და ვარ გახარებული და ბედნიერი ჩემი როლით. ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით, ყველაფერმა წარმატებით ჩაიარა. მინდა სულ ასე ბედნიერები იყვნენ ჩვენი პატარები. მე როგორც მშობელი მონაწილეობდი ამ სპექტაკლში და მადლობის მეტი არაფერი მეთქმის. მიხარია და მიყვარხართ ყველანი. შეშემო პირთა ამ ფორმით საზოგადოებაში სოციალური ინტეგრაცია მათი თვითგამოხატვისა და ემოციური რეგულაციისთვის საინტერესო მოვლენაა, ასე შეაფასა ფსიქოლოგმა გიორგი ნინიკაშვილმა პროექტში ცენტრის ბენეფიციართა ჩართულობა. ზოგადად სოციალური ჩართულობა ჩვენი მიმართულებით, რასაც შეეხება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება, აუტიზმის სპექტრი, ნებისმიერი მომიჯნავე საკითხი, რაზეც ჩვენ ვმუშაობთ, ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური ინტერაქცია, განსაკუთრებით მსგავსი ღონისძიებები. შესაბამისად, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის მზად ვართ და ჩართული ვართ ამ მიმდინარეობაში. ჩვენი ბენეფიციარების ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა ქონდეთ, დაამყარონ დამოუკიდებელი ურთიერთობები და რაც თავია თვით გამოხატვის და ემოციური რეგულაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის მცირე ზომის სპექტაკლების დადგმა და ღონისძიებებზე წარდგენა. Социалური პასუხისმგებლობის ფარგლებში უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო პროფესიულმა თეატრმა საქველმოქმედო ღონისძიება სცენა დაუთმო. აქტივობა შეშიმო პირების მშობელთა ფონდთან თანადგომის ინიციატივით ჩატარდა.